მოგესალმებით ყველას, მე ბედბელი ვარ, თქვენ მოხვდით არხზე რაღაც აკლია და დღეს წინ გელოდებათ ბეშუმის ვლოგი. ესე იმიტომ ვიწყებ, რომ არც ვლოგში არ დამიწყია ჩაწერა, რომ აი ჩვენ ბეშუმში ვართ რაღაც და მინდა რომ გაცნობოთ. პატარა სპონსორშიპები გვაქვს და თუ გინდათ ჩემი დახმარება დარჩით, ან თუ არ გაინტერესებთ, შეგიძლიათ გადაახვიოთ. მინდა გითხრათ ერთი სიახლე, შეიქმნა ახალი ბრენდი Bell Shake-ი. ჩავამზადე დაჩი. დაჩისთან ერთად ვარ, შემდეგი ვიდეო დაჩისთან ერთად გვექნება, უკვე გადავიღეთ, შეგიძლიათ მაგასაც დაილოდოთ, ამიტომ აუცილებლად გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რათა არ გამოტოვოთ მასთან ერთად ვიდეოები. შეიქმნა ახალი ბრენდი Bell Shake-ი, რომლის შესახებაც შეგიძლიათ დეტალური ინფორმაცია გაიგოთ აღწერაში მოცემული ლინკების საშუალებით, რომლებიც არის Instagram-ის და Facebook-ის და ასევე დღევანდელი ვიდეოს სპონსორი არის iAdvert G, კომპანია, რომლის საშუალებითაც შეგიძლიათ თქვენს მიერ მიწოდებული ნებისმიერი ნახატი, ნამუშევარი დაბეჯდო ნებისმიერ საგანზე, ჭიქებიდან დაწყებული ბრელოკამდე დამთავრებული. ასე, სანამ გადავალ, ეს ყველაზე მნიშვნელოვანია ხალხო, ყველაზე მნიშვნელოვანი. წინა ვიდეოდან გამომდინარე, გვქონდა 45 რეფერალი. აი ძალიან ცოტაა ბიჭო, მართლა ძალიან ცოტაა, იმიტომ რომ ადრე რო CS:GO ფაზზე ვმუშაობდი, ორ ვიდეოში გვქონდა 600 რეფერალი. პროსტა აი ძალიან გთხოვთ, ორი წუთის საქმეა, გადახვიდეთ და გაიაროთ ავტორიზაცია რა, 100 დოლარს გაძლევთ დემო ბალანსზე, შეგიძლიათ ითამაშოთ და გაირთვათ, მაგრამ არ გაინტერესებთ, დარწმუნებული ვარ, პროსტა ადექით, გაიარეთ ავტორიზაცია, გამოდით. მეტი ვაფშე არ დაინტერესდეთ არის ჩვეულებრივი CS:GO Fast-ის საიტი, CS:GO Fast-ის საიტი. არის ჩვეულებრივი CS:GO საიტი, სადაც შეგიძლიათ სკინების დატრეიდება და ისე შემდეგ. ამიტომ ვიცი ბევრ თქვენგანს არ აინტერესებს არც CS:GO არც სკინები, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებსაც აინტერესებთ, მაგრამ ვისაც არ გაინტერესებთ და ვისაც გაქვთ Facebook-ი და Gmail-ი, შეგიძლიათ ორჯერ დარეგისტრირდეთ. დღევანდელი ვიდეოს სპონსორია CS:GO Fast-ი. გამოიყენეთ ჩემი პრომოკოდი და მიიღეთ $1 სრულიად უფასოდ. დემო ბალანსზე კი 100 დოლარი. CS:GO Fast-ი, თქვენი შმასტი. რა კაია ძმაო რა. ახ, პროსტა მუსიკებია. ოხ, ძალიან კაია ბიჭო. როდის წავიდეთ? რა რა თქმა უნდა. ჰა? ლუკა, როდის წავიდეთ? რატო არ გევასება? დამაქალები გევასება? მისმინი ლუკა? სუქანი ქალები გევასება თუ სუსტები? სუქანი. იასნია ძმა ჩაარტყი ხელი. ენაცვალე, აი გემოვნებაში გენაცვალებ რა. ქუდი როგორია? ძალიან ქუდი. აუ რა, ეს ვასწავლი როდის წავიდეთ? ლუკა, როდის წავიდეთ პოზებში? მინდა. პატიოსანი ქალები გევასება? ქალიშვილები შეჩემ. ახალი ხორცი. რისი აღნიშვნა შემიძლია ერთადერთი არის ის, რომ ვერ შევეჩვიე რა, ისეთი სუფთა ჰაერია, რომ აი ხვირის ნესტო მეწვის როცა ვსუფთავ და მიწევს აი პირის სუნთქვა ეს. აი ბინძურ ჰაერზე ვარ გაზრდილი რა. არა მართლა მაგარი სიტუაცია რა არის. მანთაშევზე სუფთა ჰაერზე. მანთაშევზე ძმა მატარებლის გამო ნაბოლქვის მეტი არაფერი არ შემიყნოსია, ბავშვობაში მაგით ვკაიფობდით. რატომ მიათრევ ძმა ბავშვს დასვი რა? ბიჭო ლუკა, ვინმე რომ გაგაბრაზებს რა უნდა უთხრა? რით გაავლე? კი წააწით. სავარძელი უკან შივა. როგორ? უკანა სავარძელზე მივარ. უკანა სავარძელზე მივარ თვიტ. ა ბიჭო ეს უფრო თესლი ვეშია რა? ხეები და ბიჟენია. ეს უფრო აქ სულ სიცივეა, ბე ეს უბანი. წერს კი უბანია ეს რა. აქ მოდივარ ღამის 4 საათი. არაფრიზო მდგომარეობაში ვარ ძალიან რა. და თან ტელეფონი მქონდა ეს პროცენტი რა. უფ, სასიამოვნო ფაქტი. და აგე რა, ამ ადგილას ზუსტად აი აქ. აქ იწვა თეთრი ძაღლი რა, დიდი ძალიან. დათვი გეგონა შეჩემა? ბიჭო და იმენა გურამ. ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვიყავი რა და ვუყურებ ახლა ამ დათვს თუ რა ძაღლს რა. და თან დიდია ბიჭო ტანად ძალიან რა და ვუყურებ და ვერ ხვდები რა არის რა. ტელეფონი თან ფანარიც არ მქონდა ხო დამჯდარი მქონდა ტელეფონი ამ სიბნელეში და გარჩი ეხლა რა არის. ვდგავარ ბიჭო ერთი ხუთი წუთი ვუყურებდით რა. ხუთი წუთი გათავშილი სიცივე იყო და გათავშილი ვიყავი და ეს ხუთი წუთი ასე ვუყურებდი და ბოლოს რადგან წევიდა. სანამ არ წევიდა მანამ შეაწუხა ძაღლი ბრატი. აი მეორე მხარეს წავიდა თორე ვერ გავექანებდი. სახლში იქ რო ჩავედი უბანში ხუთი წუთი ფარდულში ბიჭო იქ ვერ გავექანე ძმა. ერთი პაჩკა სიგარეტი იმ ნერვიულობაში. მეორე დღე. პირველ დღეს ვერაფერი ვერ გადავიღეთ. უფრო მეტი საქმე მქონდა ვიდრე რაიმე პონტი და არც ვიცი ჩან ვარ თუ არა ვარ. ოი. თემო, თემო. ფჩუ. გვესვრიან შე ჩემ. ამას გდენა კი. კაროჩე ხალხნო, ეხა ვაპირებთ მე არასდროს თუ რა ქვია. რა დევს ყუთში ჩელენჯის გადაღებას. მე როგორც ყოველთვის ზედმეტად მეკიდია ტიპი ვარ და მაღაზიაში რო შევდიოდით, დავტოვე გარეთ ყუთი და ის ყუთი გამოვიყენე ეს ერთი სიტყვით და ეხა მივდივართ მეორე ცენტრში, რომ ისევ ყუთი მოვძებნოთ, აქ ვერ ვნახეთ იმენა ვერსად. ნახე ძმა რა გარემო, რა ბეშუმი სიმონ. სად ბეშუმი, სად ბათუმი, ბრატ, საიდან დავყავა რა ძმა. რაღაც ჩიხებიდან მატარებს ბრატ. ნახე ბრატ, რა გარემო სიმონ, ნახე რა მთები. რა მაგარი ვეშია რა. შეგეთ გროვდება. და კაც კლავ. აი შპრიცი დეით რეზმა კუსაჩ ჩემი. რა დაჭრილი კაცი ძმა. პიზდეცი. ძნელია ძმა თუ გადა. ჩემი ეს იღებს რა. ბიჭო, მომენტ გადარჩევა პროსტა. ასე ხართ როგორი ბიუჯეტური ტიპები ვართ? ნახე, ნო, რა დევს ყუთში უნდა გადავიღოთ. და ამის გამო ჯერ ავედით ვაფუჭებ მაგიდას. ჩემა ისევ დედა. ამ მაგიდას ნუ ვაფუჭებ. ყუთი ავიღეთ, დაგვშა ყუთი და გამოიყენეს მაღაზიის პატრონებმა. მერე ყუთიც აღარ მოგვცეს, აღარც მქონდა. წავედით ქვედა ცენტრში. იქაც ვერ ვიპოვეთ, ამოვედით და აქ ვიპოვეთ. ანუ აზრზე ხართ ამდენი ვიარეთ, ეს ვიდეო უნდა დალაიქოთ მაგის გამო. და ამ ჭიქით გაუმარჯოს მთელ ნაკერბაძეების ოჯახს. ვისაც შეგვარგო არაერთი საღამო. შეგვარგო? და თქვენ გაგიმარჯოთ. ნინელი, ლიზა, თედო, ყველას გაგიმარჯოთ. მაგარი მო და ხომ იცი რომ რაც გაგიკეთეთ არ გამადლი რა თუნდა. თემო, ჩვენს ვიდეოებს უყურებს ბებია შენი და რო იგინები რას იფიქრებს? ქალბატონო შორენა, ძალიან მიყვარხარ თქვენც ასევე. ქალბატონო შორენა, თქვენც გაგიმარჯოთ. ნაგერბაძეები გაიმარჯოთ და ყველას ერთად, აი მთლიან ვინც აქ არის რა. მთლიან ვინც აქ არის. ვინც აქ არის, ყველას ვიპატიჟები ჩემ ძამ. აი თავიდან გაიმეორე და აღწერაში დატოვე. ძმებმა რა ქნეს, იცი ლუდი და არაყი შეურიეს და გათიშულები არიან რა. მომისმინეთ ყველამ. აი ვინც იყართ 1 2 3 4 5 6 7. ორი კაცი ჩემს გარდა. 7 და ორი კაცი გამორჩა. ექვსი კაცი მომისმინეთ. ჩემა გურამი და ისინი რო დაგრჩა იგე რო ზიან. მერე გადავცემ. მე რას გადავცემ, აგერ ზიან ბრატ. დავაი. ექვს კაცს. ექვსო კაცო. ვეპატიჟები 26 მაისის 21-ში. 5 5 8. შენი სახელი ვერ გავიგონე ბოდიში. გეიგონე, მაგრამ არ გახსოვს. ძალიან სასიამოვნოა მე თემო. დიდი ბოდიში რომ ესეთი თრალი ვარ. მართლა დიდი ბოდიში. A few moments later. ამ მიკაიდნია. რა ბიჭო შენ. მაგრამ მე ვასები შეჩემა. თამთა. მაგრად მიყვარ. გავიგე. ჩემი გული იცავი. აუ აყენე რა ვერ ვდგები მე. ხი არა უშავს რომც მოგტყდეს არაფერი არა. წექი ცოტა ზემოთ ადი, ცოტა ზემოთ. ამან ერთი ფინტი შეიმახსოვრა რა. ჩააფიქსე. მაგ მაინც გეიტანე ძმა. ნახე რა იმის თესლი მიღება არ გენახია შენ. კარიდან დაატყით ორ გოლს ისე გეიტანე ძმა რა დგება. ამიგო რამდენი წააგე? ორი ხელი. რა მხელა ხოშკაკალია ბრატ! ვა! ვა! ვა იმეც. ამას შეხედე ჩემი. კაცონი არის 5 მეტრის დაშორებით. ჯერ მეორეა. ვა, წელი ბრატ. სად? იქაც კოცონია? რა მიდი და დაინახო. სად შეჩემ? აგერ ჩამოქ ქვემოთ. აა, მან ჩამოვიდე. ო, ბაზარი არა. ჩემი დანთებულია. აუ. ხო, კოცონი სიმონ. ეს არის ბეშუმის გართობა რა, აქ რო ჩამოდიხარ, კოცონს ანთობ და მაგით კაიფობ რა, მეტი გასართობი არ გაქვს რეალურად. ვანძი კოცონი რაც უდესნებ რა ეს თემო. მე არ მაგარი შეურაცხყოფა მოგაყენეს რა. ჭიაკოკონობა თუ რაღაცა როა ეგ ვითამაშოთ? რაც ეს რო ახტები? ამას რას გადავახტები? ანუ მე კი გადავახტები. მეც გადავახტები რა. მე ვერ გადავახტები. ესე გადავხტავ რა. რა უნდა გადა? ღამის 5-ია საათი და პროსტა გარეთ გამოვედი რომ გამესეირნა და ნახე რა შემნიშნე, აქედან გაიყინენ. ვაიმე არ ჩანს, ღარიბები არიან. ოი, ნაკაები არიან. შემეშინდა თავიდან ეს რა თქო. ბიჭო, ხო? ნუ გეშინია. გვიშინ არ მომაფერებინებ, ხო? ხე როგორ მიიბარება ეს? ოი, კაი ხარ. ხმა ექნება დედამ. თან პატარა არ ღირს მაგ ხმას. დემო, დამიჭირე. კი, მოჭველი. თუ დედა არ მოგვიყვება. არ ვიცი, შეშა უნდა მევიპაროთ, მაგრამ არ ვიცი რა უნდა მევიპაროთ. ეცყა. დავა ისე მოაზრო და მისდებ და შევიდე. დავაი ძმა. რა იშლებ ბალკონის. ერთი წამი გამოაზრო ჩემ. ბიჭო, მეინე ჩემი დედა. ბღადაო, ბღადაო, ნუ გეშინია. ბიჭო, ჩაი ერთი წუთი. ვინმე ხო არ ცხოვრობს ახლოს, მაგაზე გეუბნები, ჩაი. ბიჭო. ჩუ, ჩუ. ბიჭო, ერთი წამი. გურამ, შენ მაგეთ იყურე, შენ ფანარი გაანთე და აქეთ იყურე. მომებან. იქით მარტო ვერ შევიხედები. არა, მე ვერ შევხედავ, მე აგერ ჩვენ გვერდით დადექი და იქეთ განათლო საფათო. აქეთ გაანათე. ვინმე მაი რა ჩემ ნელა მოხდება ნელა. ჩუ ჩუ ჩუ. დისლოკაცია. უიმე. უიმე. ბიჭო, რატო გამოვიქეცი? წამოაზროთ ერთი ორი კიდე. სახლი რო ჩამოიგდო. ბალკონია როგორ ბიჭო. ბიჭო. მართლა ვიღაცა გამოვიდა და მაგიტო არა, ყველაზე გადობრა იყო, იცი? მე შემეშინდა ოღონდ მართლაც მოვკრი და ფაშულის ხო მე მეშინია და ეს აქეთ მებღავ ჩემი მე ჩემი. მომენტ, როგორ მომენტს ვხედავ ბრატ, იცი? ეს მოდის რეიგივით. და ეს და ფანარი და ბალკა მოაქვს. კაროჩე ხახუნო, ერთ რაღაცას დავაკვირდი რა. დილით ბეშუმი არის მაგარი ყ**ა. იმიტომ რომ არაფერი არ ხდება და თქვენ ვლოგშიც მარტო ღამის კადრებს ხედავთ. ეხა ნახე, უცებ ოდნავ რო ცოტა უკან წავიდეს გურამი, კანაოში ჩავარდება. ეხა ამ მომენტს არ ვეტყვით თემოს და რაღაცა ხო, ეხა გეტყვით ეხა ისტორიას მოგიყვებით რა. აქ არის ორი ცენტრი. ერთი ზედა ცენტრი, ერთი ქვედა ცენტრი რა. ხო და როგორი სიტუაცია იყო? თემო მე უნდა წაგიყვანოთ მოკლე გზითო და შორი გზიდან მოიარე და შენ მშვიდობით მიდიო, ეგეთი რაღაცა გაგვიკეთა. ეხა უნდა ვნახოთ აი ოპერატორის და და კიდე ერთი გოგოა ჩვენთან ერთად. იმას უნდა შევხვდეთ, რომ ავიყვანოთ აი კოცონი სადაც გვაქვს დანთებული და რაღაცა რა. და აღმოვაჩინეთ ესეთი გზა, რომ დაახლოებით 300 მეტრი გვაქვს მარტო გასავლელი და სახლში ვართ მისულები. და 15 წუთი დავდერდით გზაში აი. თემო ვიცი ამას უყურებ. მალე არ ხარ? ნელა იარი შემართლა. კაროჩე გურამიკომ წააგო სიმართლე და მოქმედებაში და უნდა ჩავიდეს იქ ხო მოქმედებაში ხო რა მოქმედებაში. წაუგია, მასე ამოუვიდა. ხო მასე ამოუვიდა და იქ ზიან ბავშვები რა და იმასთან უნდა მივიდეს. იმასთან უნდა მივიდეს და უნდა უთხრას სად ვარო და გიტარა გამო. სად ვარ თემო? ამას ამ ვიდეოს ბებია შენი ნახავს და ხელზე არ გიღებს. არა, გიტარა არა. ასე მიდია. წავაგებ. გამარჯობა. რა ადგილას ვარ ხო არ მეტყვით? ყეში ხარ ხო რა? სად მინდა ასვლა მიხარი? ბანაკების ქვემოთ. ბანაკებთან მინდა ასვლა, მაგრამ აი ბანაკებთან ასვლა პირდაპირ ახვალ ასე ძმა. კაი ძმა, სპასიბო. კაროჩე ხალხო აქა ესეთი სიტუაცია რა. ეს ვაჟბატონები თამაშობენ პეს, ეს ქალბატონები ერკვევიან ფეხბურთში ჩემზე ოთხჯერ უფრო მეტად. ოთხი ცოტა. უფრო მეტი. წარმოიდგინე როგორი საზღარი სიტუაციაა. ძმა რაღაცა ბუნებაზე ვსაუბრობ და ესენი ფეხბურთზე. ეს გარდა ყველა ფეხბურთზე ვსაუბრობ. შენ ძმა იმ დღეს რაც ისაუბრა ეგეც გეყოფა, მოდი გაჩები რა. ოთხი რამდენი გადასხმა გაიკეთე შეჩება? ორი. ხო, გამარჯობა შენ. არ დაგელია მეტი. დღევანდელი ვლოგი ამით დამთავრდა ხალხნო. ძალიან დიდი მადლობა რომ აქამდე ვლოგს უყურებდით. იმედია ნასიამოვნები დარჩით. გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და CS:GO ფაქტის ლიგზე გადასვლა არ დაგავიწყდეთ. ბიჭო. Regular, everyday, normal motherfucker. I told you in the first song, I'll tell you in another. I'm just a regular, everyday, normal motherfucker. I don't have a girlfriend, my hand's my only lover. I'm just a regular, everyday, normal motherfucker. One night a week, my mom likes to cook me supper. I'm just a regular.